ლაშა მაჭავარიანი, კომპანია SMH Global-ის დამფუძნებელი. SMH Global ეს არის ჰოლდინგი კომპანია, რომელიც შედგება რამოდენიმე მიმართულებიდან. ძირითადად ეს არის სპორტის მიმართულება, სპორტული მედია, სპორტული მენეჯმენტი, iGaming-ი, ეს არის B2B ნაწილში, სამიტების და კონფერენციების გამართვა. დღეისათვის SMH Global წარმოადგენს ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან ბრენდებს რეგიონში და არის სტრატეგიული პარტნიორი ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი მსოფლიო მასშტაბის ბრენდების, როგორიც არის მაგალითისთვის SBC Gaming-ი, Setanta Sports-ი, აგრეთვე ჩვენ ვართ La Gazzetta dello Sports-ის ევრაზიის ფრენჩაიზის მფლობელები. ჩვენ Axis Tower-ში, ასე ვთქვათ, განთავსებულები ვართ სამ სართულზე და ჩვენი ძირითადი მიმართულება და ფრონტ მიმართულება არის მთლიანად Axis Tower-ში. 2 წელიწადზე მეტი არის, რაც დავიწყეთ Axis Towers-თან ურთიერთობა და ეს განაპირობა პირველ რიგში იმან, რომ ნუ საქართველოში რეალურად ესეთი დონის, სადაც თან აგრეთვე ოფისში იქნებოდა ის, რომ იქნებოდა მრავალფუნქციური სავაჭრო ცენტრი, სასტუმრო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი საერთაშორისო სტუმარი ჩამოგდის, ეგ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფიტნესი, საცურაო აუზი, ადგილმდებარეობა, ცენტრალური ადგილი, მოკლედ ძალიან ბევრი კომპონენტი იყო იმისთვის, რომ ჩვენ გადაწყვეტილება მიგვეღო, რომ Axis Towers-თან დაგვეწყო ურთიერთობა. პარკინგის ნაწილიც იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ მოსახერხებელი საპარკინგე სივრცეები, რომელიც დაგვითმე სამკუთხედ. ერთ ლოკაციაზე არის ძალიან ბევრი მიმართულება დაფარული, რაც უკვე კომფორტს გვიქმნის, იმიტომ რომ დრო დღეისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი აქტივი. დილით ვიწყებ აუზით, მერე ვსაუზმობ აქვე, შემდეგ ნუ ოფისში აქ ვართ და უკვე დღის განმავლობაში თუ შეხვედრა არის გარე კომპანიასთან, ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩვენს, ასე ვთქვათ, ტერიტორიაზე იყოს ეს შეხვედრა და უკვე, ვთქვათ, სადილის დროს იქნება თუ ვახშმის დროს, ასევე აქ განთავსებულ რესტორნებში. ანუ რამოდენიმეჯერ დღის განმავლობაში მიხდება აი ამ სხვადასხვა კომპონენტებთან შეხება და ძალიან დიდ ეკონომიას მაძლევს ეგ დროის კუთხით.